ზღვარს, მინდა რომ მაქსიმუმი დავიხარჯო და ვერ ვხედავ როდის შეიძლება დავასრულო ჩემი კარიერა, მინდა დავასრულებლად გავაგრძელო, რადგან თითოეული ბრძოლა UFC-ში ვხედავთ და ვიცით რომ წარმატებაა. პირველ რიგში ჩვენი ქვეყნის სახელია და რავი, ღმერთის წყალობით კარგად გამომდის ეს და სანამ ეს შემიძლია, მინდა რომ დავასრულებლად ვიშრომო, ვიბრძოლო და გაჩერებას არ ვაპირებ რა. ეს რა თქმა უნდა სასიამოვნოა, რომ ხო pound to pound მეორე ვარ და მოტივაცია კიდე დამატებით რა, მაგრამ ხო ეს ჩემში არაფერს არ ცვლის. მე ისევ შემდეგ ბრძოლაზე ვარ უკვე მოტივირებული, ეს რაც იყო ჩემთვის უკვე წარსულია და ეხლა უკვე შემდეგ ბრძოლაზე ვფიქრობ და შემდეგ გამარჯვებაზე და რა ხო რა, ანუ ეგ ხალხმა შეაფასოს, მედიამ შეაფასოს. Merab told me there's going to be a lot of people. მერაბმა მითხრა, რომ ბევრი ხალხი იქნებოდა, მაგრამ ვერც კი წარმოვიდგენდი, რომ ამდენი ადამიანი მოვიდოდა. ეს სიგიჟეა. სიყვარული და მხარდაჭერა, რომელსაც საქართველო მერაბის და მერაბი საქართველოს მიმართ გამოხატავს, მართლაც საოცარია. ეს მშვენიერია, მართლა ძალიან მშვენიერი და ბედნიერებაა, რომ ამის ნაწილი ვარ, რომ ამ ყველაფერს ვესწრები. აქ ყოფნა დიდი გამართლებაა, მას შემდეგ რაც მერაბი გავიცანი და უკვე 3 წელი გადის, ქართველი ხალხი ყოველთვის სითბოსა და სიყვარულს მაჩვენებდა. ამიტომაც მერაბის დამსახურებით საქართველოსთან სიახლოვესა და კავშირს ვგრძნობ. აქ ყოფნა ოცნებას გავს, მართლა ძალიან გამიმართლა და აქ ყოფნით ძალიან ბედნიერი ვარ. Through Merab.